განათლების სამინისტროს და პირდაპირ ეთერში გთავაზობთ მიხეილ ჩხენკელის წლიურ ანგარიშს. მოგესალმებით. 2020 წელი გამოწვევებით აღსავსე წელი იყო მთელი მსოფლიოსთვის. პანდემიის მიუხედავად, განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მიერ განხორციელდა მრავალი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც დღეს ანგარიშის სახით წარმოუდგენს საზოგადოებას. ჩვენ შევინარჩუნეთ განათლების უწყვეტობა, ხარისხი და ხელმისაწვდომობა. შეუფერხებლად გაგრძელდა ინფრასტრუქტურული პროექტები. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავუხადო კოლეგა უწყებებსა და საერთაშორისო ორგანიზაციებს თანამშრომლობისა და მხარდაჭერისთვის. წარმატებით დავნერგეთ დისტანციური სწავლება და სკოლებს დისტანციური სწავლების სხვადასხვა პლატფორმა შევთავაზეთ. ამოქმედდა მოსწავლეთა ინტერესებზე მორგებული მოდელი, განმავითარებელი შეფასება. განათლების ხელმისაწვდომობის მიზნით პირველ არხთან თანამშრომლობით დავიწყეთ უნიკალური საგანმანათლებლო პროექტი ტელესკოლა. შეიქმნა ახალი ტელეარხი, პირველი არხი განათლება. გაკვეთილების ბადე მოიცავს ყველა კლასსა და საგანს. ტარდება აბიტურიენტის საათი. გაკვეთილები ადაპტირებულია ჟესტურ ენაზე, საგნები ისწავლება სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზეც. განხორციელდა საკანონმდებლო ცვლილება და ზოგადი განათლების შესახებ კანონმა დისტანციური სწავლება განათლების ერთ-ერთ ფორმად აღიარა. 2020-21 სასწავლო წლის დაწყებამდე დამტკიცდა დისტანციური სწავლების წესი. განხორციელდა ყველა სკოლის მონიტორინგი და მათი მზაობის შეფასება. რეაბილიტირდა 800-მდე საჯარო სკოლის სველი წერტილი. სკოლები აღიჭურვა საჭირო ჰიგიენური საშუალებებით. პირველი სემესტრის სასწავლო ფორმატი ეპიდვითარების შესაბამისად რეგიონების მიხედვით განისაზღვრა. სამინისტრომ საზოგადოებას დისტანციური სწავლების ფორმატის არჩევის შესაძლებლობა შესთავაზა. ჩვენ შევძელით მასწავლებლების ორმაგი დატვირთვის ანაზღაურება. პანდემიის პერიოდში პენიტენციურ დაწესებულებაში ბენეფიციარებს საგანმანათლებლო მომსახურება და დისტანციური ფორმით უწყვეტად მიეწოდებათ. დავნერგეთ დისტანციური სწავლების მხარდამჭერი არაერთი პროგრამა, მათ შორის iSchola და WebSchola, ვებინარები მასწავლებლებისთვის. საქართველოს მასშტაბით 100-მდე მასწავლებელი და 1500-ზე მეტი მოსწავლე ჩაერთო Microsoft-ის Minecraft-ის საპილოტე პროექტში. ყველა ის პროექტი, რომელიც პანდემიის პერიოდში შეიქმნა, დარჩება საგანმანათლებლო სისტემაში და სასწავლო პროცესს მრავალფეროვანს გახდის. პანდემიის პირობებში საქართველოში განათლების უწყვეტობას მაღალი შეფასება მისცა და ერთ-ერთ საუკეთესო მაგალითად დაასახელა კორპორაცია Microsoft-მა. საქართველოს მთავრობის მიერ გატარებულ ღონისძიებებს განათლების სფეროში შექმნილი გამოწვევების დასაძლევად მაღალი შეფასება მისცა გაეროს ბავშვთა ფონდის საქართველოს წარმომადგენლობის ხელმძღვანელმა. OECD-ის განათლების დირექტორატის ხელმძღვანელმა COVID-19 კრიზისის პირობებში განათლების სისტემის ადაპტაციისა და დისტანციური სწავლების წარმატებით დანერგვის თვალსაზრისით საქართველო და ფინეთი ლიდერ ქვეყნებად დაასახელა. მასწავლებლების ღვაწლი განსაკუთრებით აღსანიშნავია პანდემიის დროს. განათლების სისტემაში არსებული გამოწვევების დაძლევისა და განათლების უწყვეტობის შენარჩუნების პროცესში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მასწავლებლებს და პროფესორებს მათი საქმიანობისთვის. ჩვენს სახელოვან ექიმებთან ერთად ისინი თანამედროვეობის გმირები არიან. პანდემიის დაწყებისთანავე გაანალიზდა პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამები და გამოიკვეთა ის კომპონენტები, რომელთა მიწოდება დისტანციურ რეჟიმში იყო შესაძლებელი. დაინერგა ჰიბრიდული სწავლების მიდგომები.
ხარისხის განვითარების ეროვნულმა ცენტრმა უზრუნველყო ელექტრონული წარმოების მეშვეობით 100-ზე მეტი პროგრამის ავტორიზაცია და სისტემაში გაჩნდა დამატებით 4400 ადგილი. პროფესიულ პროგრამებზე შეუფერხებლად ჩაირიცხა 9500 სტუდენტი. გაგრძელდა ზრდასრულთა მომზადება-გადამზადების პროგრამების შემუშავება და განხორციელება. პროფესიული განათლების მასწავლებელთა საათობრივი ანაზღაურება 30%-ით გაიზარდა. აზიის განვითარების ბანკთან თანამშრომლობით შემუშავდა პროგრამა პროფესიული განათლების შემდგომი განვითარებისთვის, რომლის მხარდასაჭერად აზიის განვითარების ბანკმა 70 მილიონი დოლარი გამოყო. პროფესიული სასწავლებლებისთვის დამტკიცდა ევროპული ხარისხის ინდიკატორებზე დაფუძნებული ავტორიზაციის ახალი სტანდარტები. წელს სისტემამ ინტეგრირებულ პროგრამებზე პირველად მიიღო სტუდენტები, რომლებიც ზოგადი განათლების ატესტატთან გათანაბრებულ დიპლომებს მიიღებენ და სურვილის შემთხვევაში სწავლას უმაღლესი განათლების საფეხურზე გააგრძელებენ. უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები სასწავლო პროცესს ახორციელებენ დისტანციურ ფორმატში. გარდა მედიცინის საგანმანათლებლო პროგრამების პრაქტიკულ ლაბორატორიულ კლინიკური კომპონენტებისა. სამინისტრომ უნივერსიტეტებს პანდემიის დასაწყისშივე დისტანციური სწავლების ხელშეწყობი ონლაინ პლატფორმები გაუზიარა. სასწავლო გეგმები და შეფასებების სისტემა მოდიფიცირდა ელექტრონული სწავლების ფორმატის შესაბამისად. შემუშავდა ტრენინგ კურსი COVID-19, რომლითაც გადამზადდნენ მედიცინის საგანმანათლებლო პროგრამების მაღალკურსელები. გადამზადებული სტუდენტები, როგორც მოხალისეები, უკვე ჩაერთნენ COVID-ის მართვის პროცესში. უნივერსიტეტებს მიეცათ რეკომენდაცია სტუდენტთა სწავლის საფასურის გადახდის საშეღავათო პოლიტიკასთან დაკავშირებით. სწავლის გადასახადი გადავადდა ან შეთავაზებულ იქნა გადახდის მოქნილი ინდივიდუალური გრაფიკი. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით 150,000-ზე ნაკლებ ქულის მქონე სოციალურად დაუცველ 15,000-მდე სტუდენტს სწავლის საფასური დაუფინანსდა. პანდემიის მიუხედავად 130-ზე მეტი სტიპენდია გაიცა საზღვარგარეთ სწავლის მსურველი ახალგაზრდებისთვის. 2020 წელი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო საქართველოს უმაღლესი განათლებისთვის. გაიხსნა ქვეყნის განათლების სისტემის მთავარი მეგაპროექტი ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომლის იდეისა და კონცეფციის ავტორი არის ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ამ პროექტისთვის მისი და მისი ოჯახის უაღრესად მნიშვნელოვანი ქველმოქმედება 1 მილიარდ ევროს შეადგენს. ეს არის ახალი სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელიც ვითარდება დასავლური სტანდარტებით. იგი პირველი საუნივერსიტეტო კემპუსის ტიპის უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებაა რეგიონში. პანდემიის მიუხედავად წელს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი საზეიმოდ გაიხსნა და პირველი სტუდენტები მიიღო ბაკალავრიატის 3 ინგლისურენოვან პროგრამაზე: მათემატიკა, კომპიუტერული მეცნიერება და მენეჯმენტი. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში მოქმედი აკადემიური პროგრამები მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტის პროგრამების ანალოგს წარმოადგენს. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის საპატიო პრეზიდენტი და მრჩეველთა საბჭოს წევრები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის ცნობილი მეცნიერები არიან. აღსანიშნავია, რომ ქართველ პროფესორებთან ერთად უნივერსიტეტში ლექციებს კითხულობენ პროფესორები მსოფლიოს წამყვანი უნივერსიტეტებიდან. წელს პირველი სტუდენტები მიიღო ქართულ-ფრანგულმა უნივერსიტეტმა, რომლის ფარგლებშიც 6 ფრანგული უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტთან ერთად საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამებს განახორციელებს. რეგიონში პირველად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საგანმანათლებლო პროგრამებმა ამერიკის ინჟინერიისა და ტექნოლოგიების სააკრედიტაციო საბჭოს აკრედიტაცია მიიღო. გაფართოვდა აკადემიური მობილობის ხელშემწყობი პროგრამები. იუსტიციის სამინისტროსთან თანამშრომლობით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ევროპული საჯარო სამართლის ორგანიზაციის სამხრეთ კავკასიის ფილიალი დაარსდა, რომელიც ხელს შეუწყობს საგანმანათლებლო და კვლევითი პროექტების განხორციელებას.
განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს 2020 წლის გამოცდები, რომელიც მაღალ ორგანიზებულად და უსაფრთხოების სრული დაცვით ჩატარდა. შეფასებისა და გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა სამინისტროსთან და სხვა უწყებებთან ერთად პანდემიის გამოცხადებისთანავე დაიწყო გამოცდების უსაფრთხოდ და სრულყოფილად ჩატარებაზე მუშაობა. პანდემიის დაწყებიდან ეს იყო ყველაზე მასშტაბური თავშეყრა, სადაც 70,000-მდე აპლიკანტმა სრულიად უსაფრთხო გარემოში შეძლო გამოცდებში მონაწილეობის მიღება. წელს ყველაზე უფრო ცხადად გამოჩნდა მეცნიერებისა და ტექნოლოგიების სასიცოცხლო მნიშვნელობა საზოგადოებისთვის. საქართველოში სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტები აქტიურად ჩაერთნენ COVID-19-ის პრევენციულ ღონისძიებებში. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ ევროკავშირის პროგრამის Horizon 2020-ის გამარჯვებული პროექტით მეცნიერება კაპიტანია საქართველოს წელს პირველად შეუერთდა ევროპელ კვლევართა ღამეს. ამ პროექტის ფარგლებში ქვეყანაში COVID-19-ის ზედამხედველობისა და მართვაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის დაჯილდოვდა დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი. განსაკუთრებული სიამაყით მინდა აღვნიშნო, რომ დაწყებულია მუშაობა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ბაზაზე ადრონული თერაპიის ცენტრის დასაარსებლად. ცენტრში განთავსდება 2 ციკლოტრონი, რომელთა დამზადება ამჟამად მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვან კომპანიაში IBA-ში მიმდინარეობს. ეს პროექტიც ფონდ ქართუს მიერ არის დაფინანსებული. ერთი ციკლოტრონი მოხმარდება სიმსივნის მკურნალობას ულტრათანამედროვე მეთოდებით, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სიმსივნით დაავადებული ბავშვებისთვის, ხოლო მეორე ციკლოტრონი სამეცნიერო კვლევით პროცესს. გაიზარდა ქართველ მეცნიერთა ჩართულობის მაჩვენებელი მეცნიერებისა და ტექნოლოგიების მიმართულებით ჰორიზონტი 2020 ჩარჩო პროგრამის ფარგლებში. დაწყებულია მზადება Horizon Europe-ის პროგრამისთვის, რაც გაგვიხსნის გზას ევროპულ სამეცნიერო სივრცეში ინტეგრაციისკენ, მათ შორის ევროპული ასოციაციის კოსტის სრული წევრობისკენ. გაფართოვდა თანამშრომლობა CERN-თან დადებული ხელშეკრულების საფუძველზე. პანდემიის მიუხედავად არ შეჩერებულა საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება. საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოს, მუნიციპალური განვითარების ფონდისა და ევროპის საბჭოს განვითარების ბანკის მიერ წელს დასრულდა 20 ახალი საჯარო სკოლის მშენებლობა. 60 სკოლის მიმდინარე მშენებლობა 2021 წელს დასრულდება. გარდა ამისა, დასრულდა 6 პროფესიული სასწავლებლის მშენებლობა რეაბილიტაცია სხვადასხვა ქალაქში. მიმდინარეობს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კორპუსის რეაბილიტაცია, რომელიც სრულად დააკმაყოფილებს თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტებს. მოგეხსენებათ, კულტურა ჩვენი იდენტობის განუყოფელი ნაწილი და ჩვენი ქვეყნის სავიზიტო ბარათია. მინდა წარმოგიდგინოთ კულტურის სფეროში განხორციელებული მნიშვნელოვანი პროექტები. კორონავირუსის პანდემიის პირობებში დღის წესრიგში დადგა კულტურული ცხოვრების შენარჩუნებისა და უწყვეტობის უზრუნველყოფის აუცილებლობა. სამინისტრო და მის დაქვემდებარებაში არსებული უწყებები ინოვაციურად მიუდგნენ კულტურული ღონისძიებების საზოგადოებამდე მიტანის საკითხს და ისინი ვირტუალურ და ღია სივრცეებში გადაიტანეს. სამინისტროს მიერ გატარდა მთელი რიგი ანტიკრიზისული ღონისძიებები. სრულად შენარჩუნდა კულტურის საჯარო სექტორში 6,000-მდე სამუშაო ადგილი. შრომის ანაზღაურება სამინისტრო სისტემაში არსებული თეატრებისა და მუზეუმების თანამშრომლებს 100 ლარით გაეზარდათ. ჩატარდა 16 კონკურსი, დაფინანსდა 161 კერძო და არასამთავრობო კულტურული ორგანიზაცია, პროექტებში ჩართული იყო 4500-მდე ხელოვანი. კამპანიის კულტურა თქვენთვის ფარგლებში 1000-ზე მეტი ონლაინ ღონისძიება გაიმართა. მომზადდა 50-მდე თეატრალური დადგმა, რომელთა საპრემიერო ჩვენებების ნაწილი ღია ცის ქვეშ რეგულაციების დაცვით, ნაწილი კი ონლაინ ფორმატში ჩატარდა. ხოლო ზოგიერთის პრემიერა მომავალში გაიმართება. რეგიონულ თეატრებში 30 ახალი სპექტაკლი დაიდგა. განხორციელდა სოციალური, სახელოვნებო, კულტურულ-საგანმანათლებლო პროექტები,
მათ შორის სმენის არ მქონე და სმენა დაქვეითებული მოზარდებისთვის დაიდგა ინკლუზიური თეატრის სპექტაკლი. ლიტერატურის, თეატრის, მუსიკის, სახვითი ხელოვნების, კინოსა და ფოლკლორის მიმართულებით დაფინანსდა 31 სახელოვნებო ფესტივალი, რომელთა ნაწილი ღია სივრცეში, ნაწილი კი ონლაინ ფორმატში გაიმართა. ოსკარის უცხოური ფილმების ნომინაციაზე წარდგენილია დეა კულუმბეგაშვილის ფილმი დასაწყისი, რომელმაც უკვე მოიპოვა აღიარება კანისა და სან-სებასტიანის საერთაშორისო კინოფესტივალებზე. კულტურული ტურიზმის ხელშეწყობის მიზნით შეიქმნა კულტურული მარშრუტების პირველი მობილური აპლიკაცია. საიუბილეო ღონისძიებების ფარგლებში გამოიცა 16 ალბომი. საქმელმოქმედო ფონდ ქართუს დაფინანსებით ანზორ ერქომაიშვილის ხელმძღვანელობით გამოიცა ეროვნული კულტურის შესახებ სამეცნიერო ნაშრომი საქართველო ისტორია, კულტურა, ეთნოგრაფია, უნიკალური ინგლისურენოვანი გამოცემა და ამ სამტომეულის გადაცემა დაწყებულია მსოფლიოს წამყვანი უნივერსიტეტების ბიბლიოთეკებისთვის. გაიმართა გამოჩენილ ხელოვანთა საიუბილეო ღონისძიებები. 2021 წლის შემოდგომაზე ქუთაისი უმასპინძლებს ევროპის საბჭოს კულტურული მარშრუტების მაღალი რანგის ფორუმს. ევროპის მასშტაბით საქართველო ერთადერთი ქვეყანაა, სადაც მსოფლიო პანდემიის დროს 2 ახალი მუზეუმი გაიხსნა. ვანის არქეოლოგიური და ბოლნისის რეგიონული მუზეუმები. ასევე დასრულდა მცხეთის არქეოლოგიური მუზეუმის მშენებლობა. დასრულდა სამხატვრო აკადემიის ანსამბლ რუსთავის შენობების რეაბილიტაცია. სრულდება მუსიკალური დრამისა და კომედიის თეატრის სარეაბილიტაციო სამუშაოები. მთელი ქვეყნის მასშტაბით დაიწყო და მიმდინარეობს 45 ძეგლის რესტავრაცია, რეაბილიტაცია. კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოსთან თანამშრომლობით ფონდ ქართუს მიერ განხორციელდა კულტურული მემკვიდრეობის 97 ძეგლის სარეაბილიტაციო სამუშაოები. გაგაცნობთ სპორტის მიმართულებით მიღწეულ შედეგებს. ყოველწლიურად იზრდება სპორტის სხვადასხვა სახეობაში საერთაშორისო ტურნირებზე მოპოვებული მედლების რაოდენობა. პანდემიის მიუხედავად, წელს ქართველმა სპორტსმენებმა საერთაშორისო ასპარეზზე მოიპოვეს 217 медали, მათ შორის 58 ოქრო. ისტორიაში პირველად მორაგბეთა ნაკრებმა 8 ერის გათამაშებაში იასპარეზა, რაც ქართული სპორტის დიდი აღიარებაა. შემუშავდა საქართველოს კანონის პროექტი ფიზიკური აღზრდისა და სპორტის შესახებ, რომელიც მზად არის პარლამენტში წარსადგენად. სამინისტრომ შეიმუშავა მასობრივი სპორტის ხელმისაწვდომობის და განვითარების სტრატეგია და გეგმა, რომელიც საქართველოს მთავრობას დასამტკიცებლად წარედგინება. სპორტის სფეროში მოღვაწე ექიმები ჩაერთნენ ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში. სპორტის ხელშეწყობის მიზნით გრძელდება სპორტული ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რეაბილიტაცია. აშენდა და გაიხსნა 20,000 მაყურებელზე გათვლილი UEFA სტანდარტის ბათუმის საფეხბურთო სტადიონი. ერთ-ერთი მასშტაბური სპორტული ინფრასტრუქტურული პროექტი. აშენდა საფეხბურთო ცენტრები თბილისსა და ფოთში. ევრობასკეტ 2022-ის მაღალ დონეზე მასპინძლობისთვის მიმდინარეობს 10,000 მაყურებელზე გათვლილი საერთაშორისო სტანდარტების კალათბურთის დარბაზის მშენებლობა თბილისში. დასასრულს უახლოვდება ბათუმში მულტიფუნქციური სპორტული კომპლექსის მშენებლობა, რომელიც სპორტის 20-მდე სახეობას მოემსახურება. ფონდ ქართუს დაფინანსებით ზუგდიდში სარაგბო ბაზა შენდება. მომდევნო წლებში ჩვენ ვუმასპინძლებთ ევროპის ჩემპიონატს კალათბურთში, მსოფლიო ჩემპიონატს თავისუფალი სტილით თხილამურებით სრიალსა და სნოუბორდში, 21 წლამდე ფეხბურთელთა ევროპის ჩემპიონატს და ევროპის ზამთრის ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს. და ბოლოს, განსაკუთრებით უნდა აღვნიშნო ტოკიოს ოლიმპიური თამაშები, რომლისთვისაც ჩვენი სპორტსმენები აქტიურად ემზადებიან. მათ აქვთ და მომავალშიც ექნებათ სამინისტროსა და მთლიანად სახელმწიფოს მხრიდან სრული მხარდაჭერა და ხელშეწყობა. მინდა წარმატებული ასპარეზობა ვუსურვო ქართულ სპორტსმენებს ტოკიოს ოლიმპიადაზე. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და წინასწარ მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი, ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას
ბედნიერებას და წარმატებებს. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში უსმენთ მიხეილ ჩხენკელს, რომელმაც წლიური ანგარიში წარადგინა. პარლამენტის თავმჯდომარე